გეოგრაფიულად ეს არის დაძლული, დაძლული ბუნებით, მაგრამ მეწყერი ეს არ გაჩერდა. სუწასულია. 2005 წლიდან ესე იგი გააქტიურდა ეს მეწყერობა, უფრო ფართო სახე მიიღო. და გაზაფხულში შემოდგომი აჭანჭრობია და საქონელი იფლებ. სულ წასულია ხოლმე არ გინახეთ. სახლებზე ხო რა სახლები ესენი აი ქოხმახები, რა სახლები. აგი კაცის სახლი როგორ არის ჩამოწოლილი. დღეს თხალ დაეცემა, ისე ერთი მოლეზე უარესეთ არის. მე აი მიაკოჭიჭე სხვათყუმ, რაღაც ნაჭრები ზოგი სოფელი მიეხმარა, აი შიფერი განგეობა რაღაც ინამუსა და მოუტანა. აი ვინც უკიდურესი გაჭირებული და არაა გასაკანი, აი ეს ხალხი დავჭით აქ. არის თუ არა წლის მათი ცხოვრება, ესეთი სარისკო საშიში ჯანმრთელობა სიცოცხლე და ნამდვილად ამის გამოკვირდეთ ადამიანჯოს ვეძათხევს რაღაცას და კიდე რამდენიმე წელს თქვა. აუცილებლად. მსგავსი რამ მოგისაი რაღაცა მასაც გამოვიდეს და ესეთი რამე არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საშიშია, საშიშია. გასასახლებელია საშიში. ჩვენი ესეთი იდეა იყო შიმარში არის მიტოვებული კორპუსი. ფიქრობთ, რომ მათ სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის, ეკომიგრანტებისთვის, მაგრამ კაცრად უნდა გავხსნათ ბუდის კრიტერიუმი, შესაძლებელი იყოს 60 ბილიონი კორპუსი გაქვს. ჯანდაცვის სერვისებზე წყობა როგორი აქვთ? ანუ 112-ზე დარეკოთ, აი ახლა ვახოთ, დარეკოთ. Ну, а ведь за мокрышин, да, орхидеями, маханами, да, медиями. მდინარეულს მუშაობა ერთ ოჯახში. მიიღო გზა, მოიხრეშა ეს საშუალებაც, უფრო წყარო, წყალი უნდათ გავაკეთეთ. ორ ოჯახმა, რომელსაც სტიქიამ დააზარალა, ვიცით, მასალები და აი ამ საცხოვრებელ კომპლექსმა. შეიძლება უარეს ვითქვა ამ საცხოვრებელ კომპლექსს. მე ახლა ნახავდა წელში სხვა აქ დავიბადე, აქ ხოა. რამდენი წლის ხარ თქვენ? მე? მე 72-ში. აი თქვენ თონ ახლა განსაჭი. როგორ შეიძლება ერთ ცხოვრება? არ შეიძლება. აი ეს გამოეცილება და დეცი. აი ახლა. საშინელი საი შეხედე. აი. რა დღეში? ახლა აი ამ რას უჭერ? ზეით ხალხი ცხოვრობს და ეს ესენი აქ ცხოვრობენ. აბა როგორი ცხოვრობენ იქ ხალხი? აი ეს ახლა ეს რო გამოეცალოს ეს საყდელი. აი ეს ზეით ხალხი დაიჭირე. ეს არის აი ხაფანგი დაგებული. დავაკერე მაგრამ ანა რო დამდეიქნე. აი შეხედე თან გამძღომარეობაში. აბა სტიქიდან სულ გადაშლილია მთელი. ეს არის ყოფარდება განაცხადა. აი მეხათრება რო ვინმე მოიგეს, არ შეიძლება. ჩემი შვილი და მე ახლა ხო, აი ჩემი სახლი დაინგრა. აი ეს არის აბა თუ ცხოვრება რა. აი სულ დაკერებული კედლებია. აი ეს კედელი როგორ წასულია იქი თელჭერი, მაგრამ აი გადავიდეთ, აბის ნახე. სალამ ძიმედგუმარობ ახლა აი ქვეყანას უჭირს, მე ხედავ რომ უჭირს. აი თელი აი დასავლეთი წაიღო. აი ამთავრობამაც რა ხდას, რომელიც ეხმოს ხო რა. ეს არის აი უკვე 9 წლის 10 წლის საქმე. აქამდე უნდა რაღაცა გეეკეთებინა. მე ახლა კი არავლან ძღავ არაფერი, მაგრამ აი როდის ღა უნდა დეეხმანენ და რა უნდა, ან რას ფიქრობენ აი როდამდე. ისე მოდის აი ნიგოზი ბევრიც. მაგრამ წელს არ დაისხა, შაშან ბევრი იყო. ეს, მაგრამ ვერ გაგაკ.
სად უნდა წაიო? აქედან ანანურამდე არის 1.7-8 კილომეტრი. გვიჭირს. თუ შედა მქვილს ვიყიდით, ვერ მოგვაქვს სურსათი. სუ ჩამოვარკო წყალმა. სკოლაში რო დადიოდნენ, უმეტესად ამათანაც შეურჩებოდნენ, რომ იქ მდინარეები არ იყო ამოსასვლელი და ამათან იყვნენ მთელი ორი წელი. ზამთარში როგორ? ზამთარში ამათან იყვნენ. ეხა ეს იაპირებს ზამთარში. ეხა ეს იაპირებს ზამთარში. მაგრამ მდინარეს ვერ გადმოვა. აი ხო იცი, ზოტი კი ანკარს ცხოვრობს ეს კაცი და მდინარე არ არის გადმოსასვლელი. აქედან დადიოდნენ ფეხით ანანურში. დამანძილზე. დაახლოებით 16 კილომეტრი უნდა ჩაიარო. ანანურის ეკლესიიდან კიდე იმხელა გზა არის. პირველად დადიოდნენ ფეხით. მერე მოვითხოვეთ აქ მშობლებმა გამგეობაში, რომ დანიშნულიყო ტრანსპორტი. დაენიშნათ აი ქვეით ფერმები როა, იქიდან ავტობუსი. ისიც დაენიშნებოდათ ახალი წლის მერე. მანამდე სუფეხი დადიოდნენ. დილით კი ჭამდნენ აქ, ამარა 6 საათამდე ბავშვები იყვნენ ფაქტიურად მშივრები. მერე დაენიშნათ მარშრუტკა გამგეობამ დანიშნა დადის კიდეც, მარა მნიშვნელობა არ აქვს, აქედან ორი მდინარე მაინც უნდა გაიარონ, ვერანაირად ვერ გავლენ თუ მდინარეზე არ გადავიდნენ. ანუ მარშრუტკამდე რო ჩავიდნენ, რა მანძილი არის? ანუ სადაც მარშრუტი დაახლოებით 1-4 კილომეტრი მაინც. კილომეტრი, მაგრამ აი ამ ხევის გადალახვა უწევთ. ორი ხევის გადალახვა უწევთ. და აი როცა ეს ხევი ადიდებული იყო, რა ორკვირიანი პერიოდები იყო თუ როგორი? როცა ვერ მიდიოდნებავ. კი, ხან ერთი თვეც ყოფილა, რომ არ წასულან სკოლაში. ვერ მიდიოდნენ, ხან თოვლი როა, დიდი ნამქერებია, იმ თოვლშიც ვერ მიდიოდნენ. ანუ რატო დაანება გიორგის სწავლას თავის? ვერ დადიოდნენ და რა ეკნათ. და რაცა მდინარე დიდდება, ანუ სამთარში თქვენ ვეღარ გადადით? ვერა, ვერ პროდუქტი მოგვაქვს, აი შარშან ჟურნალისტები მოვიდნენ და მთელ სოფელში ერთი მეშოკი ფქვილი არისო. ვერც პროდუქტი მოგვაქვს, როცა ის მდინარე დიდდება, ძალიან დიდი მოდის და ვერც გავდივართ, ვერც გამოვდივართ. ეგეთი გვინდია, მაგრამ აიც ვერ აგძნობს იტყოს. აი რაც ბიტონი დავასხით, ცოტა არაუშავრა, დაბლა აღარ აღკინავს იმ წყალს მას. აქ იყო პოლი, რო არ მოვიდოდა წყალი იმ პადვალში, ვერ გაჩერდებოდი ზამთარში, საშინელაცაციო და იქ ყინავდა იმ წყალს და საშინელს აი ამ კაცმა იმდენი ქვა ჩაყარა და ბიტონი დაასხა. ხო, ამდენი ხანია ვიბრძვით და არაფერი დახმარება. ის უთხარი გამგებელს, კრიშამაი, აი ჟესტი მაინც მომეცით, ან შიფერი მეთქი, რომ წყალი არ ჩავივიდეს. შილებს გებიცები, წყალი ტაშტები მიდგია და სუსველია აქაობა, რო ჩამოდი წყალი, ისიც არ მომცეს. ხუჩაბაცაც მივედი გამგეობაში, გამგებელს ვერ შევხვდი, მოადგილემ განცხადება დამაწერინა, კი უდა გეხმარებითო და ის ხუჩაბათიც წავიდა და კიდე რამდენი დრო წავა. აი ამნესტის და ამ პირობების გამო ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან ცუდი, სამჯერ და ჩემ ქმარს ფილტვებში წყალი. ვე ახლა ვერ მიმყავ ექიმთან, ისე წყალი აქვს როგორც გძნობს ფილტვებში, მაგრამ ვერ მიმყავ, არა მაქვს სახსრები, სახსრები და წარმოყავ ექიმთან. ანუ გარდა ამ თქვა საქონლის ან მიწას ამშავებს, აი რასაც შევძლებთ ვამუშავებთ, ერთი ხუთი მეშოკი კარტოფილი რომ მოვიდეს, ორი ლედრალობიო ეგ რასაც შევძლებთ იმას ვამუშავებთ. ისიც ცეტყვა გააფუჭარა, აზრი ჰქონდა და ეს შემოსავალი რა არის ოჯახის? არაფერი, ხუძრო ხასა წველი და იმათი ყველი, მეტი არაფერი. იქამდე ჩამოდის მშრალი მუცა. ეგ რა ქამდე ესეთ ამიჩი ვერ მოვა. აქამდე საფრანგი. ან იქ უნდა ჩაფდიანა და იქ უნდა გაფდი. იურე სოფელს. სახლი რამდენად საშიში, ანუ არის რისკი რა თქვა და რაღაცა ჩამოინგრესში. კი, როგორ არა დახსნილია კედლებიც, რა ზოგანში პალიები არ აკუნი ისე არის. მეც რო არ ვამაგრებდი ამ სახს, აი ბოძებს არ უცვლიდი, ეს აფციბულობაში კი არა დაგრეული იქნება. ანუ ამას თქვენ აკეთებთ? ო აბა, ეხლა იქ რომ მოიკრუნ ცოტა და ჩვენი გამოუშვა რა მოხდება. ქალწენო ფატი, ანუ თქვენი შვილები აქ ცხოვრობენ თქვენთან ერთად? ერთად ჩვენთან ერთად ცხოვრობენ და ეხლა გასულებია, რომ ადგილი არ არის და რაღაც, აი რომ იყვიან ქირით და ლუთავს ირჩენენ ამ გაჭირვების გულისთვის გარიდებულები. აი ეს მეზობლებისი და რაღაც, აი ტანჯვით შევკარი, თუ იქ საერთოდ არ იყო საცხოვრებელი, ინგრეოდა, მაგრამ სად არის სამართალი?
სწავლობენ? სწავლით არა, мама ორმა დაამთავრა ეს პატარაც. ცხრა დაამთავრა, გამოვიდა. მუშაობდა დღეს მოვიდა ეს ბლოკზე რაღაცა წვალები თუ ბლოკმა და რაღაცა თავი ერჩინა. ესაც ხის ადგილში ჩავდი, აი იქ საუნდა იმ ადგილზე საუნდა ჩავიდგა. ესაც სხვას თხოვე და სხვისია ის ქოხი შეკრული. Сугарит дарченас. Рити არის შეკრული ეს. ფიცრებით. და გარედან არის ის შემოკრული რაღაცა. მე ძედი. როცა სიცივია ხოლმე, ანუ სახლში შემოდის ძალიან. ძალიან ცივა. საშინელება. თუ ხელფეჭიანთი დემცივა. კედელი არ არის და იმიტომ ცივა. მე სულია. აი ჟესტები. ანუ ზამთარში ალბათ ათფობთ ხო? ო, ფეჭი. მაგრამ მაინც არის ჟესტები. მაინც არა, ფეჭი წარშვილის. ეს მესამე ქოხი გამოვიცვალე, იქ იყო ინგრეუდა წყალი. კი არა, 21 წლის ამყაოს ის უფროსი და აკვანს კრაუტზე შევდგამდი, რომ წყალი ტივტივებდა სახში. რო აკვანი ზეზე დარგად მოსულიყო, იმ დღიდან დღემდე სუტად მიმოვდივარ და როგორ უნდა იყო ჯამთელი. ანუ თქვათ შემოსავალი რა არის ოჯახის? შემოსავალი არაფერი, აი ესე თუ ძროხას მოწველი, ყელს გააკეთებ, ყელს გაიტან, ეგ არის შემოსავალი და ის გატანა ჭირს. ო, შენ გზა არ არის ყალი. გზა არ არის და ვინ მანქანა ფილო იყიდო? შენ ჩაიტანე დუშეთში. 20 ლარი უნდა აი სოფლამდე და როგორ უნდა შეგწის ის? იქით რითინა გამოიტანო ახლა. ძინემ მდგომარეობა. ო, კარგი ფილია, იგეთ რაღაცას მოიყვან ლობიოს. რო ისჩინო თავი. მოდიოდენ იღებდეს გამგეობაც ამ საცნანახი ჰქონდა სახლიც ადგილიც და არ ვიცი სიმართლე. და ჩვენ განცხადება საერთოდ არ აჩანს და რა თარაჩანს ვეუბნები, მიაკითხე გაიგერო რაშია საქმე. მეტი გაჭირება ისაც დაინგრევა და მე სადღა უნდა წახვიდე. ა დედმამამ თავი გავიტანო, თან ბავშვებს ხომ და რაღაც მოვიდნენ, შემოაფარონ თავი. აფთიაქზე და მაღაზიაზე, ანუ როგორ ამოგაქვს პროდუქტები, წამლებს, როგორ ყიდულობ? აი უნდა მოიტანო ერთი კვირა, რომ წახვალ ყველაფერი წამალით მოიტანო და პროდუქტიც და წყალი მოგაქვს აგერამ ხელაზე უნდა ამოატარო ამ. რითი მაგაქვს? აი ხელით. თან მოგაქვს? ხო. უნდა ამოატარო და ამ ტალახში ან მოიტანო, ან არ უნდა ჩარჩო. აგე, ოვე წყალზე წასვლა. ზე აგე. აქვს ცხოვრებისია? ან რადგვა ტყუებენ, ან რადგვა ცხოვრებენ. აი, სულ მეზობელი არიყეს მე. აქამდე რა მინდოდ. ქვირს ვერ მოვიტან, ვერ მივდივარ. წყალს ვერ მოვიტან, ვერ მივდივარ. ხანდროს აი ნამქრებ, აი აქამდე დებს. რო თოლი როსაც არა, სუ აქეთ მაქვა და წინ არის შენი პატრული. მერე ზამთრის ხან შეშა არა მაგ წინა წლებში სუ ადიელა იტკავე უკავეთ.